თქვენ უსმენთ ახალციხის დასრულთა განათლების ცენტრის რადიო ედუსტრიმს. თვალი გვადარნეთ ახალციხის დასრულთა განათლების ცენტრის რადიო ედუსტრიმის YouTube-ისა და Facebook-ის გვერდებზე. თვალიდან ვიწყებ დიეტას. რატომ თვალიდან? მოდი დღეიდან დავიწყოთ. ამ გადაცემაში ვისაუბრებთ ჯანსაღი ცხოვრების წესზე. მოგესალმებით, ეთერშია რუბრიკა ხვალ ვიწყებ დიეტას და მე მისი წამყვანი ნანა ყავრელიშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ეს არის წყალი და მისი მნიშვნელობა ჩვენს ყოველდღიურობაში. განსაკუთრებით ზაფხულის ცხელ პერიოდში ხშირად მოულოდნელად შეიძლება ვიგრძნოთ სისუსტე, დაღლილობა, თავის ტკივილი და ბევრისთვის მიზეზი შეიძლება აშკარა არ იყოს, თუმცა კი შესაძლოა საქმე უბრალოდ გაუწყლოებასთან გვქონდეს. დღევანდელ რჩევაში საუბრობთ, რატომ არის წყალი ზაფხულში ჩვენი მთავარი მოკავშირე. ალბათ იცით, რომ სიცხის პერიოდში ადამიანის ორგანიზმი ოფლის სახით საკმაოდ ჭარბი რაოდენობის სითხეს გამოყოფს. ამიტომ წყლის მიღება მნიშვნელოვანია, რომ ორგანიზმმა მოახდინოს ტემპერატურული რეგულირება და ოფლის სახით მოახდინოს ადამიანის ორგანიზმის გაგრილება. ამასთანავე უწყლო მდგომარეობა იწვევს ადამიანში ენერგიის დაქვეითებას, თავის ტკივილს, კონცენტრაციის დაქვეითებას, კანის გამოშრობას და შესაძლოა გულისრევის შეგრძნებაც კი გაგვიჩნდეს. დღიური ნორმა წყლის მიღების ეს შეიძლება იყოს დაახლოებით 2 ლიტრ-ნახევარი, თუმცა აქაც რეკომენდირებულია ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინება, მისი ასაკი და ამასთანავე წონის მდგომარეობის გათვალისწინებაც. რეკომენდირებულია, რომ ზაფხულის ცხელ დღეებში ან ფიზიკური აქტივობების დროსაც უფრო მეტი რაოდენობის სითხე მივიღოთ წყლის სახით. თუ პირობითად მოგვშივდა, ან შეიძლება დანაყრების შეგრძნება არ გვაქვს, ესეც პირველი ნიშანი იყოს, რომ საკმარისი რაოდენობის წყალი არ არის ჩვენს ორგანიზმში და ჩვენი ორგანიზმი ითხოვს, რომ მას სასწრაფოდ ესაჭიროება წყალი. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ წყალი ჩვენს ყოველდღიურ რაციონში დიდ როლს თამაშობდეს და ამასთანავე ოთახის ტემპერატურის იყოს. ვინაიდან ყინულიანი წყლის მიღება ან ცივი წყლის მიღება ერთგვარად აფერხებს ორგანიზმის გაციების მექანიზმს. კარგი იქნება თუ ჩვენს ყოველდღიურ ჩვევებში მოვახდენთ, რომ თან ვიქონიოთ ყოველთვის თერმოსებით, მრავალჯერადი ჭურჭლის ბოთლებით წყალი. ყოველი დილა დავიწყოთ 1 ჭიქა წყლის მიღებით. თუ ხშირად გვავიწყდება წყლის მიღება, არსებობს ძალიან ბევრი აპლიკაცია, სადაც შეგიძლიათ რომ შემახსენებლები დააყენოთ, ან ასევე გამოითვალოთ რა რაოდენობის წყალი უნდა მიიღოთ და ერთგვარად ტექნოლოგიას მივცეთ საშუალება, რომ დაგვახმაროს და დამატებით შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ სხვადასხვა არომატებისათვის კიტრი, ლიმონი, პიტნა და სხვადასხვა ხილის წვენებიც კი. ოღონდ რა თქმა უნდა ნატურალური. ამასთანავე შეგიძლიათ რომ ზაფხულის სეზონიდან გამომდინარე მიიღოთ სხვადასხვა ხილი იმისთვის რომ შეავსოთ თქვენს ორგანიზმში წყლის დეფიციტი, ეს შეიძლება იყოს საზამთრო, კიტრი, ნესვი, ფორთოხალი, ისინი არა მარტო არის ჩვენთვის როგორც გამაგრილებელი და გემრიელი ხილი, არამედ წყლის დეფიციტის შემავსებლები. რეკომენდაცია ზაფხულის პერიოდში მოერიდეთ ალკოჰოლის ჭარბ მიღებას, ასევე კოფეინის მიღებას, მარილიანი საკვების მიღებას, გაზიანი სასმელების მიღებას. ყოველივე ეს უნდა ჩაანაცვლოთ თქვენ აუცილებლად წყლით. და დასასრულს გახსოვდეთ, რომ წყალი არ არის მხოლოდ და მხოლოდ სხეულის მოთხოვნა, ის არის ჩვენი ენერგიის, კანის, ტვინის და განწყობის მეგობარი. ზაფხულში, როცა სიცხე მწვავდება, წყალი შეიძლება იყოს ჩვენი ერთ-ერთი ეფექტური დამცავი საშუალება დაღლილობისგან, უენერგიობისგან და უსიამოვნო შეგრძნებებისგან. არასდროს არ გადადო წყლის დალევა და ლიე წყალი მანამ სანამ მოგწყურდება, რადგან როცა უკვე წყურვილის შეგრძნება გეუფლება, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ გაუწყლობის პირველი ეტაპია. გისურვებთ ჯანმრთელობას, საკმარისი რაოდენობის წყალი ჩართეთ თქვენს რაციონში, მე კი გემშვიდობებით მომდევნო შეხვედრამდე. გადაცემა მომზადებულია ახალციხის დასრულთა განათლების ცენტრის მიერ პროექტის რადიოს ძალის ფარგლებში. რადიო ფუნქციონირებს გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და დილების საერთაშორისო მხარდაჭერით. თვალი გვადარნეთ ახალციხის დასრულთა განათლების ცენტრის რადიო ედუსტრიმის YouTube-ისა და Facebook-ის გვერდებზე.